მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate. დღეს მე მინდა შემოგთავაზოთ Brawl Stars-ი, რომელიც არის ძალიან მაგარი თამაში და რომელიც მოითხოვა ბევრმა მაყურებელმა და მე გადავწყვიტე მისი კიდევ ერთხელ გადაღება. ვნახოთ რა იქნება და როგორ ლაიქებს დაიმსახურებს და იმის მიხედვით გავაგზელებ ამ თამაშს. რა ვიცი, თუ იქნება ბევრი ლაიქი, რა თქმა უნდა მე გავაგზელებ, იმიტომ რომ თუ ბევრს არ მოწონს, რა თქმა უნდა აღარ გავაგზელებ ამ თამაშს. Ну დღეს გვაქვს 1010 გოლდი და უნდა გავხსნათ ჩესტები და ვნახოთ რა მოგვია. მოდით პირველი ჩესტი გავხსნათ. Da elixiri 1 chota qolaze tsudi aris es 1 elixiri romelis amodis nakhot meore qutshi ra ikneba gaqsnat kide 1 elixiri zalyan tsudat midivar jeljerovit me 3 quti nakhot da nakhot ra ikneba shignit da kide 1 elixiri zalyan tsudi imedia me4shi rame tsesi aris trophy mainits amogvia nakhot ra ikneba me4shi da kide 1 elixiri me5 ნახოთ მე5-ში იქნება რამე ამოვიდეს. აუ რა მაგარი ახალი ტროფი რომელიც არის, რავი, კაი კარდი. ნახოთ რა იქნება ეხა მე6-ში და მაგასაც გამოვიყენებ და დავტესტავთ როგორი კარდია. კიდევ ერთი ელექსირი ამით გავაძლიერებთ რომელიმე კარტს და ნახოთ რამდენი ჩესტი დაგვჭა. 4 ჩესტი კიდე უნდა გავხსნათ. საკმაოდ ვერ ვიწვალე რა მაგრაობი ნამდვილი. აუ რა მაგარია ახარი ბილი. აუ ეს ძალიან მაგარი კარდია, მეგობრებო, ამას გავსინჯავთ და რა თქმა უნდა, გამოვიყენებთ და ნახავთ როგორია. კიდე 3 ჩესტი უნდა გავხსნათ და ნახოთ რა არის შიგნით. და ნახოთ რა იქნება და ახალი კარდი და დაგვემატა 1, ამას რა ქვია, არ ვიცი, კოინი, არ ვიცი რა ქვია. მაგის შეგვიძლია ვიყიოთ ახალი კარდები და ნახოთ იმედია კიდე რაიმე ახალი კარდი ამოგვივა. 1 ელექსირი, მეგობრებო, ისევ და ისევ და დაგვჭა 1 ყუთი, ანუ 1 кейსი გასახსნელი და ნახოთ იმედია რაიმე კარგი ამოგვივა ამაში. და ძალიან მაგარია რიკოჩეტა, რიკოჩეტი. რიკოჩეტი ამოგვივიდა, ძალიან მაგარია. რამდენი ორი ახალი ტროფი ამოგვივიდა, ეს ბილი, ეს რიკოჩეტი, რომელიც არის ძალიან მაგარი და ორივეს ვნახავთ. ასე მყავს მე 1 ეპიკ კარდი, ეს ბო, რომელიც არის ძალიან მაგარი. მოდით გავაძლიეროთ და 3 და კიდე დაგვჭა 3 ელექსირი და მოდით ესეც გავაძლიეროთ ბარემ და ეგ არის ძალიან მაგარი კარდია, ამასაც დავტესტავთ და გავაკეთებთ დღეს სამ შეტევას. გამოვიყენებთ ყველა კარტს, ახლებს ჯერ გამოვიყენოთ. მოდით ბილი და ნახოთ ბილს რა შეუძლია, მეგობრებო, იმედია კაი კარდი აღმოჩნდება. რაღაცეები ვიცი, იმიტომ რომ თამაში შემხვედრია, ეს კარდი ნამდვილად შეუძლია ასტრაფება და აქვს საკმაოდ ბევრი სიცოცხლე. მოდით წავიდეთ და ნახოთ, უბრალოდ ძალიან პატარა არეალი აქვს რომ ისროლოს და ახლოს უნდა ვიყოთ მტერთან რომ მოვკლათ. Ну მოდით ვესროლოთ ჯერჯერობით. აუ ძალიან ბევრი დაგვაკლეს. Ну, араушас, მეგობრებო, ძალიან ბევრი სიცოცხლე აქვს მას და საკმაოდ ბევრს აკლებს. რაც უფრო ახლოს ხარ მტერთან, მით უფრო ბევრს აკლებს და აქ გონე მოკდებით კი. მოკდით. араушас, მეგობრებო, იმედია. მოიგებთ საბოლოო ჯამში და რა ვიცი, მშვენიერია, მე ძალიან მიზოდა ამის ამოსვლა. და მოდით მოკლათ ეს, თუ მოკლავთ, აუ ამას რა ქვია, დამავიწყდა, ესეც ახლოს უნდა იყოს რომ მოკლას ჩვენ და წესით უნდა მოკლათ. აი ნახეთ, ეს აქვს მას გამაძლიერებელი ძალა, შეუძლია სწრაფად გაიქცეს, ასევე ისა კარგი რომ და მოკლეს კიდე. კარა მოკლეს კიდე და ისა კარგი რო გქონდეს აგროვებული ეს ელექსირები რომელიც ამ თამაშის თავარი მიზანია შეგიძლია გამოიქცე და გაექცე მტერს აი ამ ძალის სუპერ ძალის გამოყენებით ასე რომ რავი თუ დაგევასებათ კიდე გავაგზელებ აი როგორც ხედავთ გადავუარეთ თან თუ დაეჯახები აკლებს სიცოცხლეს და იმედია მოკლავთ ეხა ამას ძალიან ცოტა აქვს დარჩენილი და მოკლათ ეხა წესით არა აზრი აღარ აქვს იმიტომ რომ ძალიან ცოტა გქონა და კიდე აი ნახეთ შენიანმა საკმაოდ ბევრი დააკლო და მოკალით ერთი შენიერია ძალიან კარგი აქ უკვე გვაქვს 8 ცალი კრისტალი აგროვებული და ჩვენზეა დამოკიდებული ეს თამაში ახლა მოიგებთ თუ არა და საკმაოდ დაძაბული მომენტი 12 წამი და თუ არ მოკლეს მოგებულია ეს თამაში შვენიერია მოკალით 9 ცალი კრისტალი ყველაზე ბევრი გვაქვს ჩვენ და არა ჯერჯერობით გადაიდო იმიტომ რომ წაგავართ ეს კრისტალები როგორც ჩანს და აქ არ უნდა მოკვდეთ და იმედია მოკლავთ კიდეც პერს მაგრამ აქ ჯობია გავიქცეთ და არა მოკლეს გადავჭით მეგობრებო ჯობია აქ გამოვიდეთ, გამოეცალოთ, იმიტომ რომ გვაქვს უკვე 9 11 კრისტალი აგროვებული და წესით ეს თამაში არის ჩვენი. ესეც ასე. მოიგეთ. პირველი თამაში ძალიან მაგარი იყო, მეგობრებო. და რატო star player-ი არ ვიყავით ჩვენ? რატომღაც, ნუ 5000 დაგვემატა, მშვენიერია ძალიან კარგი. ეხა ვითამაშოთ მეორე ახალი კარდით, რომელიც ამოგივიდა. მას აქვს ძალიან პატარა სიცოცხლე, როგორცა ვიცი, რიკოჩეტი და ვნახოთ რა შეუძლია მას ძალიან დიდ არეალზე ისვრის, რაც არის მისთვის ძალიან დიდი პლუსი. პლუსი, არ გამომეკიდა თამაზე პლუსი. ეს არის სწორი ფორმა, ხო? ხო. ძალიან ბევრი მისტორებს. ერთ 100-ზეც კი მეკიდებიან, რაც სამწუხაროდ ცუდია, მაგრამ არა უშავს, რას ვიზავთ ეს საქართველოა.
ну араушავს, უნდა ავიტანო, მაგრამ არ შემიძლია უბრალოდ ერთ 100-ზე გამოასწორო, როგორც ხმარობ, როგორც ვიყენებ, ისე გამოვიყენებ და ასე უცმათ რომ შევიცვალო, არ არის ადვილი და როგორც ხედავთ, ამ კარტს აქვს ძალიან ცოტა სიცოცხლე, მაგრამ შეუძლია ძალიან ბევრი რამ. მოკლეს პირველივეზე, ცუდია. ძალიან დიდ არეალზე ისვის, რას არის მისთვის დიდი პლუსი და ძალიან ცოტა ანუ ძალიან ცუდია რომ აქვს მას 500 სიცოცხლე, რაც არის ძალიან ცოტა. წინა კარტს ქონდა 1000-ზე მეტი სიცოცხლე, რაც ძალიან ბევრია. Ну, гачния, ромен ареназе гадихар, амас აქვს დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ გამოიყენო შესაბამისად სხვადასხვა კარდი. ნახეთ, რამხელაზე აი მოკალით, რამაგარი იყო. გამოიყენეთ სუპერ ძალა და საკმაოდ კარგი დემეიჯი გავაკეთეთ და წესით ეს თამაში უნდა მოიგოთ თუ რაიმე სისულელეს არ გავაკეთებთ და თუ კარგად გავაგრძელებთ თამაშს. აუ, მოკლა, დათმა მოკლა. მოკლა დათმა. სულ ამოდენიმე კარდი მაქვს დარჩენილი რომ გავხსნა. ძალიან მინდა გავხსნა ლეგენდარი კარდები, რომელიც ღირს 500 რა ქვია იმას, არ ვიცი, 500 ღირს და იმედია მასაც გავხსნით, აგრეთ სულად გამოვიყენეთ სუპერ ძალა, მაგრამ არა უშავს, აი იმედია არ მოკლავს და შეგვიძლია უკვე მოკლათ. კი, მოკალით. ჩვენ ჩაგვითა რა თქმა უნდა, მოკლა და ძალიან კარგი. 13-ით 12 ჯერჯერობით ვიგებთ და ეხლა არ უნდა წავაგოთ და არ უნდა მოკვდეთ. ჯერჯერობით კარგად ვიდივართ და მგონებს ჩვენიანი არ თამაშობთ. არ თამაშობს, აი ეხა წამოვიდა, არ თამაშობდა წეღან და მოკალით. შვენიერია კიდე, ესე ჩვენ ჩაგვეთვალა 3 სტარი გვაქვს უკვე აღებული და იმედია ამ თამაშს მოვიგებთ. ეს რატო დგას, არ ვიცი, ალბათ გავიდა, აქ გამოიყენოთ სუპერ ძალა და ჩვენ არ ჩაგვეთვალა, მაგრამ თავარი სიცოცხლე ჩვენ დავაკელით, ესე ჩვენ არ ჩაგვეთვალა, მაგრამ 4 სტარი გვაქვს უკვე აღებული და წესით უნდა მოვიგოთ, იმიტომ რომ დარჩენილია მხოლოდ და მხოლოდ 28 წამი, მეგობრებო. ესეც ასე, უნდა მოიგოთ, რა თქმა უნდა. 5 სტარი და ძალიან კარგად თამაშობთ და ძალიან მაგარი კარდი აღმოჩნდა. ეს დამოუწყდა ამის სახელი ბოდიშკი, ხდით ამისთვის, იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიყენებ ჯერჯერობით, იმიტომ რომ ამ არენისთვის არის ძალიან კარგი და რავი, უნდა მოიგოთ ეს თამაში, იმიტომ რომ 6 სტარი გაქვს და ეხა არ უნდა მოკლან, გადავიდეთ ჩეტევაზე, ჯობია, იმიტომ რომ არ გადმოვიდნენ და ავიღოთ ბარემ, მოდით გამოვიყენოთ სუპერ ძალა და წესით უნდა მოკლათ. ასეც არის, მოკალით და რამდენი? 1 2 3 4 5 6 7. 7 სტარი, მეგობრებო, რა ძალიან მაგარია და წესით ჩვენ უნდა ვიყოთ star player-ი. ასეც არის, მეგობრებო, გავიმარჯვეთ star player-ის ჩვენ ავარს და ძალიან მაგარია. გავაკეთოთ კიდევ ერთი შეტევა, რომელიც არის ბოსი, იმიტომ რომ არის მაგარი კარდი, არის ეპიკი კარდი და იმედია გამოგვადგება, თან გავაძლიერე, საკმაოდ ბევრი ელექსირი დავახარჯე და ვნახოთ რა იქნება. მოდით შევიდეთ ამაზე და გამოიყენოთ ბო, რომელზეც მაქვს 95 1000, რაც ძალიან კარგია, მე ასე ვფიქრობ. და რავი, ნახოთ, ნახეთ, 1035 აქვს სიცოცხლე, რაც ძალიან მაგარია. მისი სუპერ ძალა ის არის, რომ შეუძლია დანაღმოს ადგილები და თუ გადაივლის, ანუ არ შეუძლია დაინახოს მოწინააღმდეგეს ეს დანაღმული ადგილები და თუ გადაივლის საკმაოდ დიდ დემეიჯს აყენებს და საკმაოდ კარგია. შეუძლია მოკლას კიდევაც ტროფი, რაც არის ჩემი აზრით ძალიან მაგარი. თავიდან ვფიქრობდი, რომ ძალიან ცუდი ეს ძალიან ცუდი იქონდა ეს გამაძლიერებელი დარტყმა, რაც შემდეგში უკვე დავამღამე და მივხვდი, რომ არის ძალიან მაგარი. გაჩვენებთ, დავნაღმავთ და თქვენ თვითონ დაინახავთ, რომ არის ძალიან მაგარი. ჯერჯერობით კარგად მიდივართ, მოკალით 1 და დაინახეთ, ეხა ვესროლეთ და დავნაღმეთ. როგორც დაინახეთ, ნაღმი დაიდო და არ შეუძლია მოწინააღმდეგეს რომ დაინახოს. აი ეხა გააქტიურდა და როგორც ხედავთ, აფეთქდა, მაგრამ სამწუხაროდ გაეცალნენ. ხო, ისაა ცუდი, რომ სამწუხაროდ როდესაც იწყებს აფეთქებას, მაშინათვე არ ფეთქდება, შეუძლია დაინახოს მოწინააღმდეგეს და შეუძლია გაეცალოს, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ჩვენი მსხვერპლი ხდება ის და ფეთქდება. Ну, ჯერჯერობით კარგად მივდივართ, იმიტომ რომ ოპერატესობას ჩვენ ფლობთ და ვნახოთ იმედია ბოლომდე ასე გაგრძელდება, მეგობრებო. ნახოთ აქ რა იქნება, მოკლათ ეს, რა ქვია ამას, დამოუწყდა. სამწუხაროდ ჯერჯერობით არ მაქვს დამახსოვრებული კარდების სახელები და იმედია დავიმახსოვრეთ. ჩვენი კარტის სახელი არის ბო, უბრალოდ ბო. და ნახოთ რა იქნება. ჯერჯერობით კარგად მივდივართ, ახლა უნდა შევინარჩუნოთ 10 კრისტალი გვაქვს აღებული და თუ ასე არა, არა, დაგვაკლეს, ალბათ ვიღაცა მოკვდა და ძალიან ცუდი. კიდე 11 გაგვიხდა და არ უნდა მოკვდეთ. აქ 23 მაგ დარჩენილი და იმედია არ მოკვდები. და ნახოთ რა იქნება. აუ, არა, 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 გამოეცალა. აუ, არა. ფაქ, არა, არა. გაგვანადგურეს, მეგობრებო, და სამწუხაროდ წაგვართვეს კრისტალები, რაც არის ჩვენთვის ცუდი და 15 წამში თუ არ დავეციეთ და თუ არ გავანადგურეთ, ეს იქნება ძალიან ცუდი, იმიტომ რომ წავაგებთ. წავაგებთ, თუ არ გავანადგურებთ და 7 წამი და არ აგონია რომ ეს თამაში მოვიგოთ. არა, წავაგეთ სამწუხაროდ. კი.
წავაკეთე. Ну, ара ушავს саболо ჯამში, кай тамаში გამოგივიდა, ორი თამაში მოიგეთ. Имедиа მოგეწონებათ, თუ 1000 лайкс და მეძე გავაგრძელებ ამ თამაშის გადაღებას, იმედია მოგეწონათ. მეგორებო, ნამდვილად არ არის ცუდი თამაში და არ იმსახურებს დისლაიქებს. Аба თქვენიცით, მომავალ შეხვედრამდე და წარმატებებს გისურვებთ.